ანაკლიის პატრიოტთა ბანაკში პირველი ნაკადი დაბინავდა ახალგაზრდების განკარგულებაში სპორტული დარბაზი და საცურაო აუზი იქნება ფეხბურთში, კალათბურთში და ცურვაში პატრიოტთა ბანაკის სტუმრებს ამერიკელი მცველები მოამზადებენ. ცისარტყელის გამოსახვით ახალგაზრდებმა პატრიოტთა ბანაკში პირველი დღე აღნიშნეს. ამ ფორმით ისინი მრავალფეროვნების გამოხატვა შეეცადნენ. სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული 200-მდე პატრიოტი ანაკლიაში 10 დღის განმავლობაში დაისვენებს. ეს არის ცხოვრება მშვენიერია, მრავალფეროვანი და ძალიან კარგია და ძალიან მხიარული ფერებია. ძალიან საინტერესო იყო და გვეწყობა კიდეც ყველას რომ როგორი მხიარულები ვართ და როგორი მრავალფეროვნები. კალათბურთში, ფეხბურთში, ცურვაში და კიდევ რამდენიმე სპორტულ სახეობაში თითოეულ მათგანს ამერიკელი მწვრთნელები ავარჯიშებენ. პატრიოტებისთვის დაგეგმილია სხვადასხვა გასართობი პროგრამების განხორციელებაც. მათ საშუალება ექნებათ მონაწილეობა მიიღონ საზრიანთა კლუბში, ჩაერთონ სხვადასხვა სახის გასართობ ღონისძიებებში. 2012 წლის პატრიოტთა ბანაკის პირველი ნაკადისთვის მოეწყობა ველოტურებიც. ზღვასთან ახლოს მდებარე 4-სართულიანი შენობა ევროსტანდარტების შესაბამისია. აქ ყველა პირობაა იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა კომფორტულად დაისვენონ. შენობაში განთავსებულია საცურაო აუზები და სპორტული დარბაზებიც. მიმდებარე ტერიტორიაზე მოწყობილია მოსასვენებელი ადგილები, ეზოში გაკეთდა და სამედიცინო პუნქტიც. ძალიან მიხარია, რომ მექნება შეხვედრები მინისტრებთან, როგორც მომახსენეს და ასევე მეყოლება უცხოელი ტრენერები. ვაპირებ ასევე რომ გავირუჯო კიდევაც და გავერთო. პატრიოტთა ბანაკის პროექტში მონაწილეობას წარჩინებული სტუდენტები და სკოლა დამთავრებულები იღებენ. 2012 წლის ოქტომბრამდე ანაკლიაში 6000-მდე ახალგაზრდა ჩავა. საპრეზიდენტო პროგრამას ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტი ახორციელებს. სხვადასხვა სახის ღონისძიებები დაწყებული ოლიმპიადების დამთავრებული შეჯიბრებები მუსიკალურ თუ სხვა დარგში ახალგაზრდებს აძლევს თვითრეალიზაციის საშუალებას, აძლევს უკეთესი სამეგობრო წრის მოპოვების საშუალებას და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველანაირად მრავალფეროვანი გავხადოთ მათი აქ ყოფნა. პატრიოტთა ბანაკის პირველი ნაკადის დაბინავება ანაკლიაში კონცერტით დასრულდა. პატრიოტების მეორე ნაკადი ანაკლიაში 10 დღის შემდეგ ჩავა.